საიას შეფასებით საქართველოს პროკურატურა და თბილისის საქალაქო სასამართლო ხელოვნურად აჭიანურებს საქმეების განხილვას, სავარაუდოდ იმ მოტივით, რომ პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ვერ შეძლოს აქტივისტების შეწყალება. მნიშვნელოვანი პრობლემა, რომელიც იკვეთება ამ საქმეებში, უკავშირდება პატიმრობის გამოყენების პრაქტიკას ბრალდებულთა ინდივიდუალური მახასიათებლების გათვალისწინების გარეშე. ასევე დასაბუთებული ვარაუდის სტანდარტი იკვეთება როგორც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა. არასათანადო მოპყრობა არის ის, რაზეც მათ შორის დაკავებულები საუბრობდნენ. გულისხმობს საბას ხვიტარიძეს, რომელმაც დეტალურად აღწერა წამებისა და არაადამიანური მოპყრობის შემთხვევები. საგამოძიებო სამსახურის, რომელიც არის სპეციალური საგამოძიებო სამსახური, მათი ეფექტიანი მოქმედება იქნებოდა გამოსავალი, თუმცა ჩვენ ვერ ვხედავთ ვერც ერთ სამართალდამცავს პასუხისგებაში მიცემულს ან მათ მიმართ, ესე ვთქვათ, სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელების შეჩერების ფაქტს, რაც კიდევ ერთხელ გვაფიქრებინებს იმას, რომ ეს უწყება აგრძელებს იმ წარსულ პრაქტიკას, რომელიც გულისხმობს შეკრება მანიფესტაციებთან დაკავშირებით სამართალდამცავთა მიერ ჩადენილი ადამიანის უფლებათა სერიოზული დანაშაულების გამოუძიებლობის პრაქტიკას.